ტყემლის გაკეთებას გასწავლით. გავრეცხოთ, მოვამზადოთ ტყემალი, ჩავყრით ქვაბში, წყალი არ უნდა დავასხათ ბევრი, ნახევარი ჭიქა შეიძლება. მერე კარგად მოვხარშავთ, საკმაოდ კარგად, გადმოვიღებთ საწურზე, გავხეხავთ. აი პირველი წვენი თუ წავიდა თხელი და ძალიან თხელია, ამ წვენს გადავიღებთ ცალკე. შუაგული ფაფა რო გამოვა, აი ეს ფაფა არის უკვე ტყლაპისთვის. აი ავიღებთ მერე მშრალ ჟარუნებს, არაფერი არ უნდა, არც წასმა, არც დასველება და დავასხამთ ზედ ორი კოპი ყოფნის. დავასხამთ, დავდებთ მზეზე, ორ-სამ დღეში ეს შრება. მერე აი კუთხეებიდან დავიწყებთ, აი ამ ჟარუნის კუთხეზე, აი ასე ოდნავ მოვციცკნით და ვნახავთ, რომ უკვე წამოვიდა. აი ამას დავექაჩებით, პლასტინკასავით თვითონ აძვრება, სულ იოლად. მადლობა.